Cartul este nebis, tau jumare, Irakle Kobachidze, voi pasul pres, baton Irakle, tot studia. Irakle, mintea David, ramden metema zgoi, ne bazei, tau barirat, ceamu, tu ales, ca doși, magram, mintea David, copilul, drăguși, sa constituția, slujbe, bit, am sagit, ma, cam uiți, Salem Beuriki, tu au nebata, relua, tu ca politicul oponent, epsi, am tom irveli națili, ce ni s-au oprit să stori tam tema șeheba. Opoziția, tu li srom, martueli gundiu, că șeheba, am bubuli sa constituția, slujbe, ze uarist, cum asa pireps, rat, culishovs, huti procent, ani barieris, ori procent am de tațeos. Cartul ăsta ne va arăpi reps, am ahe bulival de bulival de bulival. Eu sunt mebit, elimă cu rebas, că dar cum că sunt mebit, alubam și că e tristus, race heba, s-a gândit să-l lebeps, ertirom, race heba, valde bulival, s-a stiu alde bulival, agar ar se bops, cam din arictarom, anuli rebulia, și ta heba, rom, și ți-i o gazareli, ori procentiani, barieri, s-a mukmedeba, mom de unos, a balamento, Arciune, pentru că când gândim din ele, tu rămâi gândat cu delebe, ikneva mirebuli, atunci când gândat cu delebe, ikneva mirebuli, ceeni, getili, nebis, sapuzose, da, tavari am să văd certili, ceeni, tu ikneva, atunci democratul sistemic, ca nu terebis, interes. Dar ce va fi procentul de barieri, am ocmende, va fi procentul de barieri, gândat cu delebe, sunt procentul de barieri, tu ai să te nebis, mieri versia, organul, hlo, teoriul versia, titeul este gândat cu delebe. Miigeba cuvintele interese bidean caum dinare. Imista miigeduit. Tu rai chai tu leba mizan setzonilat cuvintele democratului caun tarabis sa muklevadi ani perspectivistuis. Achlarari. Zustat amis miigeduit. Ais peuram bizeada mugede boli. Zustat amitom sa obrub chun rase. Rom peuri ram ikneba congratulis subiectebis mukmede base. Tamugede boli dam subiectebsi piro elikshi igulis khemarat kunda opozitsuri partiebi. Anu imista miigeduit. Tu ram dinat camule. Chamela tu congratulis partie. Cansa cu trebuie, tratcunda sau barieri în politicul partiei, romlebiți, tres, clavați, hausuți, roben, polarizația, spalameți careto, spalameți șignit. Tratcunda mati, mokmede bai knevațalian, mișlovani, ce tu dau in haut, rom, mat procese bi mi haut, hara polarizație, scan. Asta este tresul urhet, odhoda metahmen bi. Ai, rogorunda gaciuna, ne șeg zvet, ahsnat, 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 Chiar în jurul 80% a avut mere relația virtualuri, 80% îi codare referendumi că mulți cadeste aici, 80% a avut însemnă de sămânță sau bari. Acest drăs, rădăcina chiar guesmis polarizării schimbșemtcobi examenile bie. Da, credeau polarizării schimbșemtcob mukmede bieps. Radcomuna sau bari zedmedia aceste inițiative își canxulaze radom. Pentru tavistavat schimbcire boli bariere. Ares schimbșemtcobi factori nacle bistabilu robistuis. Da, am să dau studiul pe care te șoriso practica. Anu tavisi plusuri bici, așa rătăc vom da double barriers. Magra max tavisi minusuri bici. Razi să ne bismirți că șișe gătiliat. Cai că tot constituții să mălis șesă. Cu sora de amitom. 100% de pro double barriere. Europa și are stat genin nu xol dor cu ganaș. Esaris Nederlanda bida. Esaris Dania. Xolas cu ganaș. Mokmede pse umete sat. 100% ani barriere. Zogjer 80% ani barieri da, și dar e pisuia ta 100% ani barieri. Atom xteba este, imisat visro, imis gamo, rom șeseba misi kuegane bi uptxil debian stabil urobas, demokratul sistemis stabil urobas. Akidan gaob din ade, erti, cuenu da, sigur misolat, vimisolat, imasana gavșire bito, raikne ba uketesi, demokratul ganu tare bistuis, 80% ani bunebrivi barieri, sami, 80% ani. Rad Rogorski, Rogorski, șeițuleba, mati dresa sregi. Mașinul era comandat, ci anunda ganua hotum șeloba, am sagitan, a da gavșirebit. Tumca, gana hleba, sau cum spune privat, au sicina biroba. Da, sicina biroba aris, matim hridan, poziție bișețul, da, kmedebe bișețul. Pentru că, tu ai nicans, hadeba, romuș, gacnia situația rogormoi, tu ai simis mihelit, gada hleba, opoziție, snați, la magal, tet, wahtang, megleșum, ai am studiat, tu ai romis, eu gada hleba, zgui pireben. Leu, s-ar umatkuma, badri, japarezem, tu ai rom, tauze, da, gohies, șetan hleba. Rasuba, suhebdit. Gada hleba, zeșele, vigat, mi-sau, brusim, șet, hoaș tu, sakme gox, da, birebasta. An șetan hleba, sta. Arar se, sara, vitari, ar sta, bireba, dar șetan hleba. Da, bine, barcopilar, a ce hleba, șetan hleba, isari, sa anulire boli, mi-scamorom, nați muzroba.
მეორე მხარემ ამ ასე ვთქვათ პოლიტიკურ სივრცეში რიგით პირველმა ოპოზიციურმა პარტიამ თავის დროზე ხელი არ მოაწერა 100 დღის მანძილზე ამ შეთანხმებას. ანუ არ არის არც დაპირება და არ არის არც მოქმედი შეთანხმება. შესაბამისად ვერავითარ გადაგდებას ბუნებრივია ვერ იქნება საუბარი. Რა გადაწყვეტილებას მივიღებთ ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით, ეს იქნება თავიდან ბოლომდე ბუნებრივია ჩვენს კეთილნებაზე დამოკიდებული. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ მოწადინებული რომ ვიხილოთ განსხვავებული სურათი, ვიხილოთ ისეთი სურათი, რომელიც ხელს უწყობს არა პოლარიზაციას, არამედ პირიქით დეპოლარიზაციას. Ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ, რომ მთელი ენთუზიაზმით და მოტივაციით განვიხილოთ ბარიერის დაბლა დაწევის საკითხი. ოპოზიციის ნაწილმა, ძირითადად პატარა პარტიებმა, თქვენი განცხადება აღიქვეს როგორც ერთგვარი მუქარა, რომ თუ ისინი შეუერთებიან ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნას, მართველი გუნდი მათ დასჯის მაღალი ბარიერით, რომელიც გადაახომათ საკმაოდ გაუგებია. დასჯაზე კი არ არის საუბარი, აქ ეს მათ ასე აწყობთ ბუნებრივია. სენატორებში რასთან გვაქვს საქმე? Ჩვენ გვქონდა კიდევ ერთხელ გამოიმერებ საპარლამენტო არჩევნები, სადაც ავიღეთ 58% და არ არსებობდა არავითარი მტკიცებულება არჩევნების გაღალბების თაობას, უფრო მეტიც ჩვენ გვქონდა მტკიცებულებები იმის თაობაზე, რომ მათი ბრალდებები იყო ხალხი, ეს ერთი. Ამის შემდეგ თქვეს, რომ კიდევ ერთხელ უნდა გადამოწდეს ეს ლეგიტიმაცია და საუბრობდნენ ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმზე 53% ბარიერზე და ასე შემდეგ. ეს არჩევნები ჩვენ ჩავატარეთ განახლებული საარჩევნო კანონმდებლობით. 8 ოპოზიციური პარტია იყო წარმოდგენილი საარჩევნო კომისიებში, 4000 საარჩევნო კომისიაში. ჯამში 10000-ობით მათი წარმოდგენილი აგვერდებოდა ამ არჩევნებს და უბნების 20%-ზე მეტი გადაითვალა. ანუ ყველანაირი გადამოწმების მექანიზმი ჰქონდათ მათ. ასეთ არჩევნებში ჩვენ ავიღეთ, გავიმეორეთ იგივე შედეგი პრაქტიკულად, ავიღეთ ამ შემთხვევაში უკვე 57%. როდესაც ამის შემდეგ კიდე რაღაცა რიგარეშე არჩევნებზე საუბრობ, ეს არის რა თქმა უნდა იმ თვითმიზნით ნაკარნახები, რომ მათ სურთ პოლარიზაციის გაღრმავება და თუ მათ პოლარიზაციის გაღრმავება სურთ, ბუნებრივია ჩვენ არ მივიღებთ ისეთ საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომლებიც კიდევ ერთხელ გამოიმერებ არის მიდრეკილი ნაკლები სტაბილურობისკენ. რატომ დავასხათ პოლარიზაციის ცეცხლს ნავთი? ბუნებრივია ამას არ გავაკეთებთ, მაგრამ თუ ისინი აჩვენებენ ქმედებებით იმას, რომ სურთ პოლარიზაციის ხარისხის შემცირება, ამ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ ნებისმიერი ბარიერი. როდესაც პოლარიზაციაზე საუბრობთ, არ ფიქრობთ, რომ თუ ბარიერს არ დაწევთ, საქართველოს პარლამენტი ძირითადად მაინც იქნება ორპარტიული, ერთის მხრივ ნაციონალური მოძრაობა, მეორეს მხრივ ქართული ოცნება, ვინაიდან როგორც ბოლო არჩევნება აჩვენა 5%-იან ბარიერს ბევრი პარტია ვერ ძლევს ეს მარტივად. არ არის გამორიცხული, რა თქმა უნდა, თეორიულადაც და პრაქტიკულადაც ეს არის შესაძლებელი. Მაგრამ შევხედოთ ასევე რა მოხდებოდა იგივე თუნდაც 2%-იანი ბარიერის შემთხვევაში, ხო, თუ პოლიტიკურ კონფიგურაციაზე მიდის საუბარი. მაგალითად, რო ავიღოთ ჩვენ მუნიციპალური არჩევნების შედეგები, მე მგონი არაფერი შემეშლება. ამ შემთხვევაში 4 პარტია გადალახავდა სულ 2%-იან საარჩევნო ბარიერს. ეს ქნებოდა ქართული ოცნება 57%-ით, ეს ქნებოდა ნაციონალური მოძრაობა 31%-ით, ეს ქნებოდა საქართველოსთვის თვალსები 8%-ით და ეს ქნებოდა ლელო 2.5%-ით. ანუ ისევ რა შედეგს ვიღებდით, რომ ერთხარეს იქნებოდა ქართული ოცნება და მეორე მხარეს იქნებოდა ნაცმოძრაობის მიერ მართული კოალიცია. Და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ კოორდინაციის ხარისხი ამ სამ პოლიტიკურ პარტიას შორის, გულისხმობ ნაცმოძრაობა საქართველოსთვის პლუს ლელო, არის უმაღლეს დონეზე. ნაცმოძრაობის მიერ მართულია? რა თქმა უნდა, ჩვენ არა, საუბარია რაზე? ნაცმოძრაობის მიერ მართულზე კი არის საუბარი. თუ კოალიცია თუ შეიქმნება ამ სამი პარტიის მიერ, ეს იქნება ნაცმოძრაობის მიერ მართული კოალიცია. ანუ წამყვანი ძალა ამ კოალიციაში იქნება, რა თქმა უნდა, ნაცმოძრაობა. ანუ ეს კოალიცია იქნება მართული ნაციონალური მოძრაობის მიერ. ასეთ შემთხვევაში ჩვენ დიდ განსხვავებას ბუნებრივია არ ვიღებთ. ანუ ასეც და ისეც ვიღებთ ორ პოლუს ისე. ერთ პოლუსზე არის ქართული ოცნება და მეორე პოლუსზე არის ნაციონალური მოძრაობა. ამიტომ შედეგი არ იცვლება. ერთადერთი რაც იცვლება ამ დაბალი ბარიერით არის რა? რომ ასეთ შემთხვევაში ნაცმოძრაობას თავისი 30% თუ 27% თუ რამდენიც ექნება, რასაც იღებს სტაბილურად, ხო, ხმების დაახლოებით 1/4-ს, ამ ხმების 1/4-ით შეეძლება თეორიულად კოალიციის ფორმირების საშუალება. Ну, ეს უნდა განვიხილოთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი რამდენად არის ეს სწორი დემოკრატიული განვითარებისთვის, მათ შორის ამ პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით და მათ შორის თითეული პოლიტიკური პარტიის ქმედებების შინაარსის გათვალისწინებით. თუმცა დაბალი ბარიერით ხომ შეიძლება ვიხილოთ პარლამენტში თუნდაც ის ოპოზიციური პარტიები, ვისაც მართველი გუნდი და თქვენ მათ შორის კონსტრუქციას უწოდებს?
Radkona mi șansi izrdeba, davali bari respirovebs da esari sore dadebit mkhare. Ეს უფრო მომგებიანი არის, მაგრამ ჩვენ სუსტად მაგიტომ დაუჭერეთ მხარი პირველი მოსმენის დროს ამ კანონ პროექტს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ რა შეიძლება მეტი პოლიტიკური პარტია შევიდეს პარლამენტში, იმისათვის რომ გაირღვეს ეს რაღაცა მოჯადოებული წრე თავისი ორი პოლოსით. Არ არის ეს კარგი, რა თქმა უნდა, როგორც ასეთი დემოკრატიული განვითარების, მაგრამ კიდე ერთხელ გავიხსენოთ, რა შედეგი მივიღეთ ჩვენ წინა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ უკვე. Ხო, წარმოიდგინეთ, რომ რვა ოპოზიციური პარტია შევიდა პარლამენტში და უფრო მეტიც რვა შევიდა როგორც დამოუკიდებელი სუბიექტი, ამას ემატებოდა კიდე დამატებით ფორსები 4 თუ 5 ოპოზიციური სუბიექტი ბლოკის შიგნით. Ანუ ჯამში 13 თუ 14 ოპოზიციური პარტია იყო წარმოდგენილი პარლამენტში, მაგრამ მხოლოდ ორმა პარტიამ მოახერხა ისიც რამდენიმე თვის შემდეგ თავი დაეღწია იმ ბულინგისთვის და წნეხისთვის, რომელსაც მათზე ახორციელებდა ნაციონალური მოძრაობა. Ეს არის რეალური სურათი. ამიტომ კიდე ერთხელ რა უნდა ითქვას, რომ თუ ჩვენ ვიღებთ ისევ იგივე სურათს, თუნდაც 2%-იანი ბარიერით რომ არის ისევ ორი ბოლოსი, ქართული ოსტემა, ნაცმოძრაობა და ნაცმოძრაობა ახერხებს თავისი 30% და 25%-ით კოალიციის ფორმირებას, ეს არ არის რა თქმა უნდა კარგი პოლიტიკური განვითარება, ითომეტეს იმ პირობებში, როდესაც ეს პოლიტიკური პარტია და პარტიები არ წყვეტენ გამუდმებულ საუბარს პოლარიზაციასთან დაკავშირებით, რევოლუციასთან დაკავშირებით, რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ერთის მხრივ ოპონენტების კრიტიკა, მეორის მხრივ არასამთავრობო ორგანიზაციები ქართული ოსტატების თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის განცხადება საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის შეჩერებისა და საარჩევნო ბარიერის შემცირებაზე შესაძლო უარის შესახებ ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესისთვის დამაზიანებლად მიიჩნევენ. თითქმის ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს ხელს ამ. ერთი იცი თქვენ ამ ორგანიზაციების რეპუტაცია და თავისი უკვლევებით ისინი არიან ბოლო ადგილზე რეპუტაციული თვალსაზრისით. Ასეთი განცხადებები არის ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. Როდესაც ეს ორგანიზაციები, რომლებსაც ეწოდებათ არასამთავრობო ორგანიზაციები, პირდაპირ აფილირდებიან პოლიტიკურ პარტიებთან, რა თქმა უნდა, ეს ანგრევს მათ რეპუტაციას და მათი დაბალი რეიტინგის მიზეზი ზუსტად ეს არის. ახლა რაც შეეხება დემოკრატიულ განვითარებას, აქ ერთი რამ უნდა ითქვას ძალიან კაფიოდ. 2024 წლიდან, ანუ სამ წელიწადზე ნაკლებში, საქართველოში ამოქმედდება სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა 5%-იანი ბარიერით. ეს არის აბსოლუტურად დემოკრატიული საარჩევნო სისტემა, რომელიც მოქმედებს ევროკავშირის წევრი ქვეყნების უმრავლესობაში. ეს რო არ იყოს სრულად დემოკრატიული სისტემა და ძალიან ჯანსაღი სისტემა, ბუნებრივია პროპორციული სისტემა 5%-იანი ბარიერით არ იმოქმედებდა ევროკავშირის წევრი ქვეყნების უმრავლესობაში. Da, barierii sunt dațeva, tabla dațeva. Arăt ar șentua și ar niște sau smet democrație. Este niște sau scansoabil democrație. Ești niște sau nu, tu ca și când ați hărăt trobă, barierii ar da. Arăt, magazin ar maxa obare. Ubrot, magazin ar da și cu sau bare imaze. Rom titcos, barierii sunt dațeva, șeizile bani niște sau des, democrație lucruslas. Rați aris, tu ili, birda berut, cu rata, mi-tor. Barierii sunt dațevit, democratul sistem a priori ar zlierdeba. Șeleba, upro dabali barierit, mi-o, meti problema democratiei este sustat, magito, se toase aruți milioane cu ecana, mașori se urcau și risevri, are erti cu ecana, rămâne să-ți fac scut procente în barieri. N-a hivar ze meti asa, te rog să cred că tho. Mat democratia armoțul în tarudă, tu rași a sacme. Aca raziari sau bari. Tavi stavat, s-a palametul martoluba plus proporțiului s-a arciună sistemă. Aris maximal urat, პლურალისტური მოწყობა, ხო? Ანუ ჩვენ არ ქონი არც ერთი, არც მეორე და პირველად ქართულ მოწმობამ შემოიღო სწორედ პროპორციული არჩევნები თავისი საპარლამენტო მართლობის სისტემით, რომელიც ყველაზე მეტად დემოკრატიულია თავისი არსით. ასეთ პირობებში რატომ აქვთ უმეტეს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში 5%-იანი ბარიერი? Იმის გამო, რომ რაღაცა მონდა უზრუნველყოს პლურალიზმის ძალიან მაღალ ხარისხთან ერთად სტაბილურობის სათანადო ხარისხიც. Და ამის ინსტრუმენტი, მთავარი ინსტრუმენტი არის სწორედ 5%-იანი საარჩევნო ბარიერი. აქ უნდა დაისვას კითხვა, როგორი დემოკრატია გვჭირდება ჩვენ? Რა თქმა უნდა, პლურალიზმი არის აუცილებელი, რასაც უკვე უზრუნველყოფს საპარლამენტო მართლობის სისტემა პლუს პროპორციული საარჩევნო სისტემა, ეს ერთი უკვე არის უზრუნველყოფილი. Და 5%-იანი ბარიერი აქ არის ის ელემენტი, რომელიც პლურალიზმის ძალიან მაღალ ხარისხთან ერთად უზრუნველყოფს სტაბილურობასაც. 2%-იანი ბარიერის პირობებში არის მაღალი რისკი იმისა, რომ შეიძლება წარმოიშვას დამატებითი საფრთხეები არასტაბილურობის პროცესს ბარიერს ვერ ლახავს ბევრი ოპოზიციური პარტია, ესეც ხომ არ არის? Ეს ხდება ყველა შესაბამის ქვეყანაში, რა თქმა უნდა. Ანუ სადაც 5%-იანი ბარიერი არის დადგენილი, იქ რა თქმა უნდა ბევრი პარტია ვერ ლახავს და აქ ერთი რამე მინდა გაგახსენოთ კიდევ, რომ ეს პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ვერ ლახავენ,
იგივე თუნდაც არ ამარტო 5%, 3%, 3.5-ს 80-ს შემდეგ, ისინი არც არიან რეალური პოლიტიკური პარტიები ამ სიტყვის სათანადო გაგებით, ხო? ანუ პარტიას უნდა ქონდეს რაღაცა მინიმალური ორგანიზაციული მახასიათებლები, მას უნდა ქონდეს მაგალითად სტრუქტურები მინიმუმ ყველა რაიონში, თუ არა ყველა ქალაქში და სოფელში და ასე შემდეგ. Სწორედ იმის გამო, რომ ისინი რეალური პარტიები არ არიან, ვერ ახერხებენ 20000, 30000, 40000-ზე მეტი ხმის აღებას. აქედან გამომდინარე, ყველას მე ის თქმემი და საბოლოო ჯამში, რომ როდესაც ასეთი საკითხი განეხილება, ეს არის კონსტიტუციური მნიშვნელობის საკითხი და ამიტომ საჯაროებს ის კონსტიტუციის აცვლილებას. ხო, როგორც წესი, კონსტიტუცია იცვლება ორი მოწვევის პარლამენტის მიერ ან ხმათა 3/4-ით. ანუ მაქსიმალურად გართულებულია კონსტიტუციის შეცვლა, რატომ? იმიტომ რომ 100 რამ უნდა გაკეთდეს სიღრმისეული მშელობის საფუძველზე და ეს მშელობა უნდა დაეფუძნოს, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ინტერესებს. ამის მაგივრად მუხტარა, ნახე, ჩვენ 10 კაცი ვიჯექით რაღაც ოთახში ევროკავშირის ოფისში მაშინ, თავის დროზე როცა წარიმართებოდა ეს დიალოგი და აბსოლუტურად ზედაპირული რაღაცა დისკუსიაც არ ერქვა მას აზრთა გაცვლა გამოცვლის საფუძველზე. გადაწყდა, რომ უნდა იყოს მაქსიმუმ 2%-იანი ბარიერი შემდეგი ორი არჩევნებისთვის. ჩვენ, რა თქმა უნდა, დავთანხმდით და მზად ვიყავით შეთანხმების არსებობის პირობებში, რა თქმა უნდა, მიუხედავად ამ მინუსებისა, რომ ბოლომდე მივიყვანა ეს პროცესი, თავისთავად ეს ყველაფერი რო შეურაცხყოფელი იყო, რატო? ნახეთ, კონსტიტუციას როცა ეხება საქმე, ეს არის სუვერენიტეტის საკითხი. ასე დროს, როდესაც 10 კაცი რაღაცა ზედაპირული დისკუსიის საფუძველზე რაღაც იწერება შეთანხმებაში, რაც მე საველდებული უნდა გახდეს დეპუტატების 3/4-ისთვის, ეს რა თქმა უნდა შეურაცხყოფელია. და ეს პირდაპირ დავაფიქსირე მე ყველას კარგად ახსოვს იმ დისკუსიის დროს, მაგრამ მაშინ ჩვენ ხელი მოვაწერეთ პოლიტიკურ შეთანხმებას იმისათვის, რომ ქვეყნის ინტერესები დაგვეცვა და თუნდაც იმ ხელოვნური კრიზისიდან გამოგვიყვანა ქვეყანა. და რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვიყავით, რომ ეს შეთანხმება ბოლომდე შეგვესრულებინა. მაგრამ ასე დღის განმავლობაში ხელი არ მოაწერა ამ დოკუმენტს რიგით მეორე პოლიტიკურმა პარტიამ, რაც მოძრაობამ, დამატებით სამმა პოლიტიკურმა პარტიამ, ვინც გადალახა საარჩევნო ბარიერი. ასე დროს ჩვენ სხვა ვერსია არც დაგვრჩა, რა თქმა უნდა, ანულირებას არ ქონდა ალტერნატივა. შესაბამისად, დღეს არ არსებობს არავითარი შეთანხმება, შესაბამისად ვერაფრის შესრულებაზე ვერ იქნება საუბარი. ჩვენ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, უნდა დავიწყოთ მშელობა, განვაახლოთ, როგორც კი აჩვენებენ პოლიტიკური პარტიები, რომ მათ სურთ, ოდი შეიძლება ეს განახლდეს. მათია დამოკიდებული, როგორც კი ისინი აჩვენებენ ქმედებებით, რომ სურთ ამ პოლარიზაციის ჩაგდილი წრიდან გამოსვლა და ამ ნაბიჯებს გადადგავენ და ჩვენ ამას უნდა დავაგვირდეთ, მაშინ მზად ვართ, რა თქმა უნდა, განვაახლოთ დისკუსია საარჩევნო საკითხთან. ბატონო ირაკლი, რადგანაც პოლიტიკური კრიზისი ახსენეთ, ხელოვნური კრიზისი, თუ კი ოპოზიცია მარტო დატოვა ქართული ოცნება პარლამენტში, პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად გამორიცხავთ რი გარეშე არჩევნებს? დღეს ამის არავითარი რესურსი აღარ აქვთ, როდესაც ახალი არჩეული იყო პარლამენტი. მაშინ ბუნებრივია სურათი იყო საკმაოდ მძიმე, როდესაც ისინი არ შემოდიოდნენ პარლამენტში. გახსოვთ, რომ მხოლოდ ორი პოლიტიკური პარტია შემოვიდა პარლამენტში და ადგილების უმეტესობა იყო ცარიელის ხომათა დარბაზში. ანუ მაშინ ეს სურათი იქნებოდა, მაგრამ როდესაც უკვე ამ არჩევნების შემდეგ კიდე ერთი არჩევნებია გამოვლილი იქ, ეს ვირტუალური 53%-ის გვა გადალახული უკვე სიღრმეშია შესული საპარლამენტო მუშაობა. მათ ახლა რაც არ უნდა დატოვონ პარლამენტი, თვითონაც კარგად იციან, რომ არავითარი რესურსი ხელოვნური კრიზისის გამოწვევის აღარ აქვთ. აქედან გამომდინარე, აქ ეს რიტორიკა, რომელიც არის მათთვისვე საზიანო, ამ რიტორიკას ურჩევნიათ, რომ გადადონ გვერდზე საუბარი ყოველგვარი რიგარეშე არჩევნებს, თვითონაც ხუიციან, რომ ამის არავითარი პერსპექტივა არ აქვთ. მაინც აგრძელებენ, რატო? იმიტომ რომ თვითმიზანია მათთვის პოლარიზაცია. თვითონაც კარგად იციან, რომ არავითარი შანსი რიგარეშე არჩევნებს აღარ აქვთ. თუ კი შანსი მათ არ აქვთ, თქვენ ციტატას მოვიყვან. ჩანაწერი მომდევნო არჩევნები, რომელიც პირველი მოსმენით მიღებულ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტია, ამოღებული უნდა იყოს. თქვენ ამბობთ, რომ არანაირი ვადამდელი არჩევნები არ იქნება, ამის შანსი არ არსებობს, მაშინ რატომ აქვს ამ ჩანაწერის ამოღებას პრინციპულად? აი, მარტო მაგალითს მოვიყვან. ახლა წინასე რო წარვადგენენ მე ეს კანონ პროექტი პარლამენტში პირველი მოსმენის დროს, ერთ-ერთი ოპოზიციონერი დეპუტატი დავით უსიფაშვილი ისოვდა კითხვას ერთი და იგივე კითხვას რამდენჯერმე. ანუ თქვენ აცხადებთ, რომ ეს რეგულაციები ვრცელდება რიგარეშე არჩევნებსაც. ეს კეთებოდა, რა თქმა უნდა, პიარული მიზნებით საზოგადოებისთვის გასაგონად. ჩვენი ამოცანა ძალიან კაფეოთ ივანიშნოთ ყველას კიდევ ერთხელ, რომ თეორიულადაც არ უშვებ ჩვენ
იგარეში არჩევნებს და მათ ძალიან კარგად იციან რომ თუ ეს ჩანაწერი მომდევნო არჩევნებთან დაკავშირებით შეიცვლება და თუ ჩაიწერება რომ ბარიერი ამოქმედდება და პროპორციული სისტემა 2024 წლიდან ამ შემთხვევაში აზრი ეკარგება საერთოდ თეორიულადაც კი საუბარს რიგარეში არჩევნებზე და ჩვენ იმისათვის რომ თეორიული საბაბიც კი არ დაუტოვოთ მათ იმისათვის რომ ისაუბრონ რიგარეში არჩევნებზე ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ საერთოდ არ შეეხოს ეს კონსტიტუციური ჩანაწერი რიგარეში არჩევნებს დღეს გვაქვს რა რეგულაცია თუ არაფერი შეიცვალა რიგარეში არჩევნები რომ ჩატარდეს თეორიულად ამ შემთხვევაში ეს არჩევნები ტარდება იგივე სისტემით რაც გონდა 2020 წელს ანუ 120-ზე და უფრო მეტიც პარლამენტი ამ შემთხვევაში 1%-იანი ბარიერით კი და ამ შემთხვევაში ეს პარლამენტი აირჩევა პრაქტიკულად ორი წლის ვადით ანუ 2022 წელს თეორიულად რო ჩადარდეს რიგარეში არჩევნები 2024 წლამდე ექნება მას უფლებამოსილების ვადა ბუნებრივია იგივე სისტემით არჩეული ორწლიანი პარლამენტი არავისთვის საინტერესო არ არის ანუ მათთვის არ არის პირველ რიგში საინტერესო აქედან გამომდინარე როგორც კი ამ სიტყვა მომდევნო სამოვიყებ ჩვენ ამ ტექსტიდან მათ საბაბიც კი წაერთმევებათ იმისათვის რომ ისაუბრონ რიგარეში არჩევნებზე რაც იყო თავის დროზე 8 მარტის შეთანხმების მიზანი აი ეს საკითხი თავის დროზე აი ეს რომ 24 წლამდე და იგივე სისტემით აირჩეოდა პარლამენტი რიგარეში შემთხვევაში ზუსტად იმიტომ ჩაიდო რომ ჩვენ ველოდებოდით მათ მხრიდან საბუთას და გამუდმებულ საუბარს რიგარეში არჩევნებზე ამისათვის ჩაიდო ჩანაწერი 8 მარტის შეთანხმებაში რომელიც უკავშირდება იმას რომ ხანმოკლევადით აირჩევა რიგარეში არჩევნების შემთხვევაში პარლამენტი და იგივე სისტემით 120-ზე რა თქმა უნდა ეს ალაში უნდა დარჩეს ანულირებულია 19 აპრილის შეთანხმება მაგრამ ძალაშია 8 მარტის შეთანხმება რომელსაც ეფუძნება ზუსტად ეს ჩანაწერი რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით იმედია ზედმეტად არ ვაბნევთ მაყურებელს იმიტომ რომ დიურდულ ნიუანსებში შევედით მაგრამ ანუ საბოლოო ჯამში მე ის თქმა მინდა რომ თუ შეიცვლება ეს ჩანაწერი ისე როგორც მე ვამბობ ამ შემთხვევაში მათ ყოველგვარი საბაბი უქრებათ იმასთან დაკავშირებით რომ თუნდაც თეორიულად ისაუბრონ რიგარეში არჩევნებზე და ზუსტად ეს აღიზიანებთ მათ. მათ უნდათ რომ პოლარიზაციისთვის უდმივად ელაბარაკონ რიგარეში არჩევნებზე. თუ ეს შეიცვლება ამის საბაბი აღარ ექნებათ, არც საფუძველი არც საბაბი. აქედან გამომდინარე არიან გაღიზიანებული, იმიტომ რომ უნდათ გაგრძელება საუბარი გამუდმებით რიგარეში არჩევნებზე. რა თქმა უნდა ჩვენ გვჭირდება სტაბილურობა, ყოველგვარი საუბარი რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით უნდა დასრულდეს. ამიტომ არის პრინციპულად მნიშვნელოვანი სტაბილურობისთვის ქვეყანა შეიძლება დასვენება და სტაბილურობა. აი სტაბილურობისთვის რომ შევაჯამოთ ეს თემა, რა არის ის იდეალური პროცენტი, რაზეც შეიძლება ოპოზიციასა და მართულ გუნდს შორის მოხდეს შეთანხმება? ეს იქნება დამოკიდებული პოლიტიკურ მოცემულობაზე. აი თქვა პოლიტიკური პარტიების მოძრაობა, ყველა ოპოზიციური პარტია მოვიდა ხვალ, აი თქვენი დღევანდელი განცხადების შემდეგ ჩვენს ეთერში და გითხრათ რომ აი ჩვენ ზათვართ ვილაპარაკოთ. აი ნახეთ რა არის საჯარო პირველ რიგში. ესე საჯაროა ის რომ ოპოზიციური პარტიები დასხდნენ პარლამენტში, ეს ერთი. და მეორე მათ უნდა აჩვენონ განგრძობითად გარკვეული პერიოდის განმავლობაში, რაღაც რაციონალური პერიოდის განმავლობაში, რომ მათ სურთ ჩაერთონ კონსტრუქციულ საპარლამენტო ცხოვრებაში და პოლიტიკურ ცხოვრებაში. ამას შეიძლება დამტკიცება, რა თქმა უნდა, და ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ამ ყველაფერს. ანუ მათ უნდა შეცვალონ დღეს ეს რიგი, მათ უნდა შეცვალონ რიტორიკა, მათ უნდა თქვან უარი რევოლუციაზე, რიგარეში არჩევნებზე, აქციებზე და ამ შემდეგ, როგორი ცირერიცხოვანი არ უნდა იყოს ეს ყველაფერი. ამის შემდეგ უნდა ჩაერთონ საპარლამენტო ცხოვრებაში, უნდა დავაკვირდეთ გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ანუ ჩვენ ნაციონალური მოძრაობის შემოსვლას სხდომათა დარბაზში და ამის შემდეგ დაიწყება დიალოგი. ნახეთ, მათ მესეჯი რა იყო, მათ ეგზამენი იყო ის, რომ ისინი არაბირებენ საერთოდ ჩაერთონ საპარლამენტო ცხოვრებაში. ერთადერთი რაშიც მიიღებენ მონაწილეობა, ეს არის კენჭისხრა საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. დიდი ბოდიში არის ჩვენი პასუხი ამაზე. გასაგები. უზენაის სასამართლოს თემას მინდა შევეხო, რომელიც მუდმივად არის ხოლმე პარტნიორების კრიტიკის ობიექტი. ჩვენ ძალიან იმედგაცრუებული ვართ, რომ მოსამართლების დანიშნვის პროცესი გრძელდება, უკითხავთ ამერიკის საელჩოს განცხადებაში. გააქვთ პასუხი სტრატეგიული პარტნიორების კრიტიკას? პასუხი არის ძალიან მარტივი. საქართველოს დღეს აქვს ევროპის მასშტაბით და ამას ვამბობ თამამად როგორც იურისტი, იმიტომ რომ ჩვენ ამ რეფორმის პროცესში გავეცანით პრაქტიკულად ყველა ქვეყნის კანონმდებლობას. საქართველოს მთელი ევროპის მასშტაბით აქვს ყველაზე გამჭვირვალე და მკაფიოდ გაწერილი პროცედურა უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების არჩევასთან დაკავშირებით. პრაქტიკა თქვენ გახსოვთ როგორი იყო საქართველოში. მათ შორის პრეზიდენტი წარადგენდა ყოველგვარი შერჩევის გარეშე კანდიდატებს და პარლამენტი ამტკიცებდა ასევე ყოველგვარი განსაკუთრებული პროცედურის გარეშე. ჩვენ გვაქვს ახლა დაახლოებით 9 წლიანი პროცედურა
სადაც კანდიდატები მონაწილეობას იღებენ კონკურსში, ისინი გადიან ძალიან დეტალურ პროცედურას თავის გასაუბრებით, შეფასებით, პუნქტობრივი შეფასებით და შემდეგ, ეს ქცელდება პარლამენტში, კამერების წინ, ლაივში და ასე შემდეგ. Ასეთი გამჯვირვალე და დეტალური და შინაარსობრივად დატვირთული პროცედურის საფუძველზე შეირჩევიან და აირჩევიან უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები. შესაბამისად, არავითარი სამართლებრივი საფუძველი იმისათვის, რომ ჩვენ უარი ვთქვათ ამ პროცედურის მიხედვით მოსამართლეების არჩევაზე, არ არსებობს. დანარჩენი არის პოლიტიკა, თუმცა ჩვენ ჯერდება ამ შემთხვევაში არა პოლიტიკური დღესა, სერგენდორ საქმე ეხება მარცხენა. ძალიან ბევრი შეიძლება ქონდეს. არმე ჩვენ ჯერდება სამართლებრივი საკომიტეტო მოსმენის დროს, მათ შორის იმ მოსამართლეებთან, რომლებიც წინა ხელისუფლების დროსაც მუშაობდნენ სასამართლოში. თუ მაშინ ნაციონალური მოძრაობის დავალებებს ასრულებდნენ და ის იყო თქვენივე სიტყვებით, რომ ვთქვა და მართველი გუნდის ადეიშვილის სასამართლო, ადეიშვილის მოსამართლეებს რატომ ირჩევთ უვადოდ უზენაეს სასამართლოში? მე უყურე გასაუბრებს და შენიშნები ქონდათ არამარტო ოპოზიციის წარმომადგენლებს კონკრეტულ კანდიდატებთან მიმართებით, არამედ უმრავლესობის წარმომადგენლებსაც, იმიტომ რომ იყო კონკრეტული პრობლემური საქმეები, რასთან დაკავშირებითაც დაისვა კითხვები, როგორც ოპოზიციის, ასევე უმრავლესობის წარმომადგენელთა მხრიდან. და ეს არის, რა თქმა უნდა, ზოგადად პრობლემა, რაზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია. ჩვენ დაგვიტოვეს ძალიან მძიმე მემკვიდრეობა, ხო? ეს არ იყო თან ადეიშვილის სასამართლო. შეგახსენებთ, რომ ეს იყო სააკაშვილის, ადეიშვილის, მერაბიშვილის, უგულავას, მელიას და ნაცმოძრაობის სასამართლო. ადეიშვილზე რომ უნდათ გადაბრალება, სააკაშვილმა როგორც გადააბრალა მერაბიშვილის აქციების დარბევა, ეს არ იყო ადეიშვილის სასამართლო. ეს იყო სააკაშვილის, ადეიშვილის, მერაბიშვილის და უგულავას და სხვების სასამართლო. და მათ შორის სალომე სამადაშვილის და ასე შემდეგ ყველა სასამართლო. ნაცმოძრაობის სასამართლო იყო, რომელიც უკვეთავდა სისტემას, უმძიმე საქმეებს. Და მაშინ თქვენ გახსოვთ, რომ სასამართლო იყო რეპრესიული მანქანის ერთ-ერთი მთავარი რგოლი. მაშინ რატომ ირჩევთ ახლა სამართლებს? და სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ამაში მონაწილეობას იღებდნენ კონკრეტული მოსამართლეები და სულ 300 მოსამართლე იყო სისტემაში და დღესაც დაახლოებით ამდენია, 350 მოსამართლეა, სადაც გადახალისთა დაახლოებით უარსდება 60%, მაგრამ 40% კონტინგენტის რჩება იგივე, ნუ რასაც ქონდა სხვადასხვა საფუძველი და მიზესები. მე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რასაც არაერთხელ გვისაუბრია, რა ხდებოდა 2013 წელს. Იყო სერიოზული დისკუსია იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად შეიძლებოდა არსებული კორპუსი დარჩენილიყო სასამართლო სისტემაში. Და მაშინ იყო ზეწოლა არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, მათ შორის საერთაშორისო პარტნიორების განცხადებები, პოლიტიკური პარტიების მხრიდან იყო ეს ინტერესი აშკარად გამოხატული, იმასთან დაკავშირებით, რომ არ უნდა მომხდარიყო შემადგენლობის არსებითი ცვლილება, რა თუ არსებითი, რაიმე მნიშვნელოვანი ცვლილებაც კი. შესაბამისად იყო სერიოზული დილემა და ამ დილემა გადაწყდა, ნუ კონსტიტუციური ჩარჩოს შესაბამისად, დარჩა იგივე შემადგენლობა არსებითად, სასამართლო კორპუსზე მაქვს საუბარი, და მოხერხდა რა, რომ იგივე შემადგენლობით სისტემა ამუშავდა არსებითად რადიკალურად განსხვავებით. თუმცა გაჩნდა ძალიან ბევრი კითხვა, რომ ეს მოსამართლეები ახლა დაჭერდა მართველ გუნდს. არც ერთი მოსამართლე არ აღიარებდა საკომიტეტო მოსმენაზე, რომ ისინი მართველები იყვნენ. აი, საზოგადოება როგორ უნდა გაიგოს, მაგრამ ირაკლი მათი დანიშნა, რომ მაშინ ცუდები იყვნენ, ახლა კარგები გახდნენ. ეს ძალიან ცუდი. ეს მე ძალიან არ მომწონს, რომ მთელი რიგი მოსამართლეები ამას არ აღიარებდნენ. მაგრამ შეიძლება თავის მიზეზი აქვთ, რომ იმის აღიარება ბუნებრივია რთულია, რომ შენ იყავი რაღაც ძიმის სისტემის შემადგენელი ნაწილი, როდესაც საჯარო ინტერვიუ ტარდება, ხო, ეს ერთი. მაგრამ მაინც ძალიან რთული მოსასმენია, როდესაც არ ხდება იმ უმძიმესი პრობლემების აღიარება, რასაც უამრავი ადამიანის სიცოცხლე ღირსება, თავისუფლება შეეწირა. ანუ ეს სისტემა, რომელიც სააკაშვილმა შექმნა სასამართლოს სახით, ადეიშვილთან ერთად და სხვებთან ერთად, რა თქმა უნდა, იყო უმძიმესი შედეგის მომდანი, არ მარტო ქვეყნისთვის, არამედ ათასობით ადამიანისთვის გავსეს ციხეები. სასამართლო იყო მარტო ამის ავტორი. ციხეები გავსეს 25000 კაცი ეშდათ ციხეში, ეს მუდმივი ციფრი რაც იყო, ხო? და არაფერს არ ამბობ იმაზე, რომ მათი ნახევარზე მეტი უსამართლოდ ისდა ციხეში. და რა თქმა უნდა, ამის ერთ-ერთი ავტორი იყო სასამართლო სისტემა და უმძიმესი რეპუტაციული ზიანი მიადგა ბუნებრივია სასამართლოს. და ერთ რამეს ვიტყვი ასევე, რომ როდესაც აი ხშირად ყველა ჯერზე, ჯერ იყო 14 მოსამართლე შემოსული, ესე 20 კანდიდატი იყო შემოსული და 14 ავირჩიეთ, მერე იყო რაღაც 9 მოსამართლე და 6 ავირჩიეთ, ახლა 4 შემოვიდა და ამავდროულად. ბევრ კანდიდატთან დაკავშირებით იყო კითხვები კონკრეტულ საქმეებზე. და ყველა ეს საქმე უკავშირდებოდა
Ex-președintele Sakmeze a dat 9 milioane de bugetul tanhebis gaplangui Sakmeze ikneba mșteloba sa samartloș. Ex-președintele ambos romas a samartleben cideta smovuan Lech Kaczynski da Václav Havelis memorialis Gyurgyni Shemkopis gamo. Președintebs unda a samartlebnen mskausi harjebistvis. Zakashvili ambraldebas politikur suzodebs. Es aris umartivsi manipulatsia da tros chven mertertma kolegam tkva rom akidana chans mati damogidebuleba bugetis mimarta zogadat sakhmtsifos Mimat. Acarari sau bari arts marto bijagebze da arts marto gurgenebze da asistemtek. Anu schodas cu imartule bitharis aram izdom privi harci. Magram mic haris uamravi umzimesi episode omelcari sarmod genele am sakmeshit. Cu ena ertit amit sarmod genet. Imase absoluturat se centruebze agara persoan bopro gatsa shisholis khaulit nakhatebs asrulebda da amaskedulobda da asistemtek ho. Ან საჭვლის გამგზავნა თვითფრინავით სხვა ქვეყნიდან. Ანუ ამაზე საერთოდ აღარ მაქვს საუბარი. თქვენ წარმოგიდგენთ დღეს რომ მოხდეს ეს რაღაცა. აი რო გადაწყვიტოს ვიღაცამ. Მე რო გადაწყვიტო ან რაღაც რომელიღაც სხვა თანამდებობ მინისტრმა ვიღაცამ თვითფრინავით ჩამოიტანოს საჭმელი საფრანგეთიდან პირობითად ან რო იყიდოს ვიღაცის მიერ შეულის შესრულებული. აი რო გაიგოთ ესეთი რამ რას გამიზამშილებობა ხეც. ეს არ იქნება დღეს გადადგომის მოთხოვნის საფუძველი, ასე რამ რომ მოხდეს ბუნებრივია იქნება. Magas garda, თქვენ წარმოიდგენთ აი ერთ-ერთი უმძიმესი ეპიზოდი, ხო? Როდესაც ოჯახის წევრის სწავლის საფასურ სიხდის სახელმწიფო ბიუჯეტიდან ერთი წამი წარმოიდგენთ ახლა თქვენ რომ ხალხმა გაიგო რომ ჩემი შვილისთვის 50000 ლარი სწავლის საფასური გადაერიცხა წელიწადში.
სახელმწიფო ბიუჯეტიდან. Თქვენ წარმოიდგინეთ ამას რა რეაქცია მოყვება. Და ეს ადამიანები ცდილობენ გაასაღონ ეს ყველაფერი როგორც პიჯაგების და გვირგვინების საქმე. Რაც არის უმარტივესი манипуляция და ეს კიდევ ერთხელ გამოიმერებ აჩვენებს მათ დამოკიდებულებას სახელმწიფო ბიუჯეტის მიმართ და ზოგადად სახელმწიფოს მიმართ. Ორშაბათს გამართულ პროცესზე სააკაშვილმა იმ საქმეებზეც ისაუბრა, რაზეც მას უკვე მისჯილი აქვს, მაგალითად გერგულიანის საქმე. Ციტატას მოვიყვანე ეგრეთ წოდებული გერგულიანის საქმე, რომელიც არანაირი გერგულიანის საქმე არ არის და ასე დაარქვეს პიარისთვის 2008 წლის ომის შემდეგ მოხდა ამნისტია სამხედროების 280 სამხედროსი, თქვა მიხელ სააკაშვილმა. Prezidentis mier, შეწყალების უფლების გამოყენება, რატომ არის დანაშაული ამ კითხვას სვამენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ყველაზე ხშირად. Კი, ნუ ერთი რაც შეეხება მერაბიშვილზე გადაბრალებას, ხო, იმას ბუნებრივი თავისი პასუხისგებლობა აქვს, მაგრამ ნუ საქმე გვაქვს რასთან, რომ თურმე ადეიშვილი მართავდა ეგ სასამართლოს, მერაბიშვილი არ ბევდა მიტინგებს, ანუ სააკაშვილმა არაფერი არ იცოდა. Მაშინ როდესაც ჩვენ გვქონდა ეგრეთ წოდებული სუპერ საპრეზიდენტო რესპუბლიკა, პრეზიდენტის ჭარბი ძალაუფლებით, ხო, და ფაქტობრივადაც როგორ მოქმედებდა პრაქტიკულად ეს სისტემა, ყველამ ძალიან კარგად იცის, ესე ძალიან დიდი სირცხვილი იყო, რომ სააკაშვილმა რაღაც პატარა ბავშვით გადაწყვიტა, რომ თავისი ერთ-ერთი ხელქვეითისთვის ჟარგონზე ვიტყვი, შეეტენა უმძიმესი სისხლის სამართლებრივი საქმე, რაზეც მთავარი პასუხისმგებელი არის ბუნებრივია ესევ ის, რაც შეეხება შეწყალებას. მშენებლობის ნებართვის გაცემა არის თუ არა დანაშაული? არ არის, ხო? ანუ არის ჩვეულებრივი მოქმედება, მაგრამ როდესაც მშენებლობის ნებართვის გაცემაში მე ფულს ვიღებ, ჩავდივარ თუ არა დანაშაულს? ბუნებრივია ჩავდივარ დანაშაულს. ანუ როდესაც მშენებლობის ნებართვას გავცემ, როგორც საჯარო მოხელე, იმის სანაცვლოდ, რომ მაგალითად ჩემმა ოჯახის წევრმა მიიღოს მაღალი ნიშანი უნივერსიტეტში პირობით. არის თუ არა ეს დანაშაული? აქაც შეწყალება კი არ არის დანაშაული. დანაშაული გერგულიანის საქმეში არის ის, რაც სტრასბურგის სასამართლოს აქვს ნათქვამი, რომ ანგარებითი მოტივით განხორციელდა ეს აქტი. ანგარების არც მდგომარეობდა იმაში, რომ სააკაშვილს სურდა კონკრეტული დანაშაულის დაფარვა და დამნაშავეებისთვის ხელის დაფარება. ანუ ისინი ასაღებენ როგორ, აი უმარტივესი манипуляция, არ ვიცი, ერთუცნობიანი განდოლების ტოლფასიც კი არ არის, ხო? ანუ მარტივი რაღაცა შეწყალებისთვის ისება სააკაშვილი, ისება იმისათვის, რომ ანგარებითი მოტივით განახორციელა შეწყალება, რაც ბუნებრივი არის დანაშაული. ქრთამის სანაცვლოდ რომ შეეწყალო ადამიანი შეწყალებისთვის დაიშები თუ ქრთამისთვის? იგივე ანგარებითი მოტივით რომ შეიწყალო ადამიანი რისთვის დაიშები? შეწყალებისთვის თუ ანგარებისთვის? აი უმარტივესი საქმეა ხა ნებისმიერი იურისტისთვის ეს არის 2-4, მაგრამ ნუ ცდილობენ რაღაცნაირად საზოგადოებას მიყიდონ აბსოლუტურად განსხვავებულად ეს ყველაფერი, რაც არის უმარტივესი манипуляция. Თქვენი ციტატა მინდა მოვიყვანო, ვინც ამბობს რომ სააკაშვილი პოლიტპატიმარია და უნდა გათავისუფლდეს იმაზე ადრე ვიდრე მას ეკუთვნის თამაშგარე მდგომარეობაში აღმოჩნდება. შეგიძლიათ დაგვიკონკრეტოთ რას გულისხმობთ ამ განცხადებაში და ვის თამაშგარე მდგომარეობაზე საუბრობთ? ჩვენი ამოცანა არის პოლარიზაციის შემცირება და პოლიტიკური ცხოვრების გადატანა საპარლამენტო ფორმატში. ეს არის ჩვენი ამოცანა. ვინც დარჩება თავის დესტრუქციულ დღესასრულში და ვინც უარს სიტყვის საპარლამენტო ცხოვრებაზე, ის დარჩება რა თქმა უნდა თამაშგარე მდგომარეობაში და მას ისინი გააკეთებენ თავისი ნებით. ანუ რაც ჩვენ გვინდოდა გაგვეკეთებინა ნაცმოძრაობის თამაშგარე მდგომარეობაში სრულად დარჩენა, დროს პოლიტიკისთვის და დემოკრატიული სისტემისთვის არის საქართველოს მნიშვნელოვანი, ამას პრაქტიკულად თავის ხელით აკეთებენ. ამ საქმეს თუ ბოლომდე მიიყვანენ, ეს იქნება კარგი დემოკრატიული სისტემისთვის. ნახოთ, დავალოდოთ მოვლენების განვითარებას, მაგრამ მათ რეალურად არავითარი დესტრუქციის რესურსი აღარ აქვთ. თუ რაიმე დესტრუქციის რესურსი აქვთ, ეს არის დესტრუქცია საკუთარი თავის წინააღმდეგ. ერთმა ხელი მოუმართოს ამ საქმეში. ბატონო ირაკლი, მიხელ სააკაშვილს მისჯილი აქვს 6 წელი. მისი გუნდის წევრები ამბობენ, რომ ის ძალიან მალე გათავისუფლდება. თუმცა კონკრეტულ ფორმებზე არ საუბრობენ. თქვენ გამორიცხავთ მის თუდაც უკრაინისთვის გადაცემას? Ну, რა თქმა უნდა, ერთი პირველი მიზეზის გამო, რომ პირველში უკრაინელებს არ ჭირდებათ არაფრის სააკაშვილი და ესენი მემორი ჩვენზე ბედნიერებიც არიან, იმის გამო, რომ გათავისუფლდნენ. სააკაშვილისგან, რომელიც არის უკრაინაშიც ძალიან ოდიოზური ფიგურა, ეს ერთი. Და მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავიკავოთ პრინციპული პოზიცია, როცა საქმე ეხება სამართლის უზენაესობას. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ, რომ საქართველო არის სახელმწიფო და რომ სამართლის უზენაესობა არის ჩვენთვის განსაზღვრელი პრინციპი. აქედან გამომდინარე, მიხელ სააკაშვილმა, რომელიც არის უმძიმესი დამნაშავე, არა უბრალოდ დამნაშავე, და მე შეგახსენებთ, რომ მას რომ შეფარდებოდა საშელი მისი კანონების მიხედვით,
იმ რამდენიმე საქმეზე, რაზეც ის არის შარდებული ან ბრალდებული, მას გამოდიოდა დაახლოებით 40 წლამდე თავისუფლების სახვეთა. Ანუ მისივე განმდებლობით რომ მოხდარიყო. Შეკრებითობის პრინციპით კი. Ჩვენ შემთხვევაში შემოვიდა ლიბერალური სისხლის სამართლის განმდებლობა და ამიტომ უწევს მას 6 წელი, რომელიც შეიძლება გაიზარდოს დამატებით რაღაცა ერთი ამდენი თუ არ ვიცი როგორ არის. Თუ დაუმტკისდება სხვა შემთხვევაშიც ბრალი. Მაგრამ მას რო შეფარდებოდა საშელი მისი განმდებლობით ეს ქნებოდა 40 წლამდე დაახლოებით თავისუფლების აღკვეთა. Ანუ ლიბერალური განმდებლობის ამსახურება ის რომ მას დღეს აქვს შეფარდებული 6 წლიანი თავისუფლების აღკვეთა, თორემ მისი დანაშაულების ხარისხის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა 6 წელი არაფერია. Მას ბევრად უფრო მძიმე დანაშაულებიც აქვს, ძალიან კარგად ვიცი, აქვს ჩადენილი, ვიდრე რისთვისაც ის არის შარდებული ან ბრალდებული, ხო, უბრალოდ გამდინარე მაღალი სტანდარტიდან, რაც ჩვენთან როგორც განმდებლობაში ასევე პრაქტიკაში არის დამკვიდრებული, ხდება მხოლოდ გარკვეულ საქმეებზე ბრალის დამტკიცება, ხო? ეს არის რეალობა. Აქედან გამომდინარე, როცა 6 წელი გაქვს მიშილი უმძიმესი დანაშაულების და მის მოხდაც არგენა, ნუ ეს ბუნებრივია მეტყველებს თავისთავად პასუხისგებლობის იმ ძალიან დაბალ ხარისხზე, რომელთაც ხასიათდება ზოგადად მიხაილ სააკაშვილი. Თქვენს ვიზიტზე მინდა გადავიდე სტრასბურგში 25 ნოემბერს იმყოფებოდით. Რა იყო თქვენი ვიზიტის მთავარი მიზანი? Ჩვენ დაგმილი ქონდა ევროპარლამენტარებთან შეხვედრა და შეხვდით დაახლოებით 10 ევროპარლამენტარს და რა თქმა უნდა მიზანი იყო ძირითად შიდა პოლიტიკურ საკითხებზე საუბარი, ინფორმაციის გაზიარება და მოსაზრებების გაცვლა ჩვენს ევროპელ მეგობრებთან და კოლეგებთან და ზუსტად შესაბამისი დისკუსიები შედგა, შეხვედრები შედგა ევროპარლამენტარებთან. Ძალიან საინტერესო ასთა გაცვლა გამოცვლა იყო და მე ფიქრობ ამას ექნება თავისი შედეგი სამომავლოდ განვითარებაზე. ასევე ევროსაბჭოში ჰქონდა ვიზიტი, სადაც იმართებოდა საპარლამენტო ასამბლეის ბიუროს და მოქმედი კომიტეტის ხდომები და იქაც ჰქონდა პარალელური შეხვედრები პოლიტიკური ჯგუფების ხელმძღვანელებთან, სხვა წევრებთან, ასამბლეის სხვა წევრებთან და იქაც ბუნებრივია საუბრობდით საქართველოში მიმდინარე მოვლენებს. Რა კონტექსტში მოხდა სააკაშვილის თემის განხილვა და ვისთან თქვენი ოპონენტები აცხადებენ, რომ არ ქონიათ აი ვიზიტის დროს მაღალი რანგის შეხვედრები? ევროპარლამენტარები თუ არიან დაბალი რანგის პირები, შეურაცხყოფა რა თქმა უნდა ევროპარლამენტარებისთვის, ამაზე არც ვიცი რა კომენტარი უნდა გავაკეთო, მაგრამ რაც შეეხება თვითონ სააკაშვილის თემას, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ყველა შიდა პოლიტიკურ საკითხს ვეხებოდით და გამომდინარე იქიდან, რომ ეს საკითხი იყო აქტუალური პოლიტიკურ დღესასწაულში, რა თქმა უნდა ჩვენ ყველა საუბრობდით ამ საკითხთან დაკავშირებით და მე ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ სააკაშვილი რეალურად არავისთვის არ არის მისაღები ფიგურა. ყველამ ძალიან კარგად იცის, როგორი იყო ის პრეზიდენტობის პირობებში და როგორი იყო ის შემდეგ ოპოზიციაში, როგორი იყო ის უკრაინაში. ყველამ ყველაფერი იცის სააკაშვილთან დაკავშირებით და მის მიმართ ლოიალობის ხარესხი შესაბამისად არის ძალიან დაბალი. ეს არის საერთო განწყობა, რაც ჩვენ ვისმენთ ჩვენი ევროპელი მეგობრებისგან, ყველასგან პრაქტიკულად, ვისთანაც ჩვენ ქონდა შეხვედრა. დანარჩენი, რა თქმა უნდა, რაც შეეხება ჩვენს პოზიციას, ბუნებრივია ერთი მხრივ ჩვენი პასუხისგებლობა ადამიანის უფლებების დაცვა და ასევე ჩვენი პასუხისგებლობა სამართლის უზენაესობის უზრუნველყოფა და რა თქმა უნდა ჩვენ ბოლომდე მიმოქმედებთ ამ პასუხისგებლობის შესაბამისად და ამასთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია გაუზიარეთ ბუნებრივია ევროპელ მეგობრებს. იყო მინდა უბრალოდ ეს თემა ამოვწურო, რომელიმე ევროპული პოლიტიკური პარტია ან ჯგუფი, რომელმაც უარი თქვა შეხვედრაზე, როგორც ამას თქვენი ოპონენტები აცხადებდნენ პარტიაში? ვისთანაც მოვითხოვეთ შეხვედრა, ყველასთან შედგა ასეთი შეხვედრა და დისკუსია. მე მინდა გაგახსნათ თქვენი განცხადება პოზიტიური დღის წესრიგი, ეხლა თქვით ეთერში რომ ეს პოლარიზაცია უნდა დავასრულოთ. როგორ აპირებთ აი ამ პოზიტიურ დღის წესრიგზე ქვეყნის გადაყვანას და საზოგადოების გადაყვანას და რა არის ეს პოზიტიური დღის წესრიგი? კი, უკვე ბუნებრივადაც მიდის ეს პროცესი, ჩვენ თავიდან ვგვინდოდა არჩევნების მეორე დღიდან დღეს ეს რეგის შეცვლა, თუმცა სამცხოვრად ისე მოხდა, რომ პირველი ერთი თვის განმავლობაში მაინც მოგვიწია მოდივა საუბარი ამ სააკაშვილის ჭამაზე არ ჭამაზე და ასე შემდეგ, თუმცა თანდათანობით თქვენ ხედავთ, რომ პროცესები წარიმართება ისეთი მიმართულებით, რომელიც ბუნებრივად შეცვლის ამ დღეს ეს რეგს და პოზიტიურ დღეს ეს რეგში გულისხმობა ის, რომ ჩვენ უნდა ვისაუბროთ ქვეყნის განვითარებაზე, ახალ ინიციატივებზე, რომელიც უკავშირდება ქვეყნის სხვადასხვა დარგის განვითარებას. ხო, ეკონომიკური განვითარება არის ჩვენთვის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა. Კიდევ ერთი თვის მონაცემი გამოქვეყნდა
უკვე გასოლითვის მონაცემები და 10 თვის მაჩვენებლითაც ჩვენ გვაქვს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა 10.5%, რაც არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი რეგიონში და ევროპის ქვეყნებს შორის. Unda შევინარჩუნოთ ეს ამას ინიციატივებში გარდა იმისა რომ საერთო ფონი უნდა იყოს პოზიტიური, ამას შეიძლება კონკრეტული ინიციატივები და რა თქმა უნდა ამაზე უნდა ისაუბროს პირველ რიგში მთავრობამ და ჩვენ ველოდებით რა თქმა უნდა მთავრობისგან ორი ინიციატივებს ეკონომიკის კუთხით, ასევე სოციალური მიმართულებით და აქაც კონკრეტული ინიციატივები უკვე გაშხეს. ყველა მიმართული მთავრობა წარმოადგენს ბუნებრივი ინიციატივებს, პრემიერი წარმოადგენს ინიციატივებს და შესაბამისად ბუნებრივია პარლამენტიც იქნება აქტიურად ჩართული ამ ინიციატივების განხილვაში. ჩვენი ამოცანა ეკონომიკის წინსვლა, ჩვენი ამოცანა ჩვენი მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება და თქვენ იცით რომ პანდემიამ განსაკუთრებულად დააზარალა მოსახლეობა, როგორც იგივე დავუშვათ დასაქმების შემცირების კუთხით, ასევე ინფლაციის კუთხით და შემდეგ, ამას შეიძლება რა თქმა უნდა აღდგენა და ამ ვითარებას შეიძლება გაუმჯობესება. Tendenția este pozitivă, tocmai am șerit deba, bune bruia, ca hrmoeba. Economica, socialuri, sagit, trebuie să are sisteme, bine, azi, ce am pierdut, și șerit deba concentrație. Ce în interviu spolos, mi-am mintea, i se dau bune de imsagit, să arătați dau, îți cred sau bari. Tu s-o arăt ca uige. Martueli Gundi s-a constituit lui Bebse, Mșcelobas, Arta, îți cred, s-a nam naționalului Mozrauba, s-a parlamentul Boigos, Arșet, Spets. Anu, s-o gadat, ce nu dau nahot, asta te surat. Რომ პოლიტიკური პარტიები, ოპოზიციური პარტიები არიან გამოსული დესტრუქციული დღესის რიგიდან, ამის შემადგენელი ნაწილია რა თქმა უნდა ყველა პოლიტიკური პარტიის, მათ შორის ნაცმოძრაობის მონაწილეობა საპარლამენტო ცხოვრებაში და ამის მიღმა ასევე მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ნახოთ განგრძობითი პროცესი იმისა რომ ეს პოლიტიკური პარტიები, ოპოზიციური პარტიები არიან ჩართული კონსტრუქციულ დისკუსიაში, კონსტრუქციული და პოზიტიური დღესის რიგის გარშემო. Ამას როგორც კი დავინახავთ და როგორც კი დავინახავთ რომ ქვეყნის სტაბილურობის კუთხით მიდივართ სწორი მიმართულებით, მას შენ უნდა განახლება რა თქმა უნდა დისკუსია საარჩევნო ბარიერთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. დიდი მადლობა თქვენ. ამით